გაგვესწრო ბულგარეთში. ეს არის ჩემი დებიუტი დაზნაურებული მდაბიოდან. მსახიობი 37 წელია, უკვე 18 წელია გორის თეატრში ვარ, ანუ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება. და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო პირველ რიგში ჩემ თეატრს, რომელიც ესე ერთგულად მიდგია გვერდში და აი ესე მამხნევებს. რა თქმა უნდა, გავყიდეთ, კიდევ კიდევაც ვყიდით, ბინასაც ვყიდით. იმიტომ რომ მაინც არ არის საკმარისი, იმიტომ ეს იმდენად დიდ თანხებზია, ძალიან დიდ თანხებზია ლაპარაკი. ჩემი დაავადება სრულიად შემთხვევით აღმოჩენილია, მე მივედი გამოკვლევაზე სკრიმლინგზე, სადაც მქონდა კერჩი პატარა ჯირკვალი და იქ აღმომიჩდა ეს უცბად სიმსივნე მეოთხე სტადია. შემდა გასაოცრად აი მოხდა მართლა დიდი სასწაული და მითხრეს, რომ ძალიან დიდი შედეგი მაქვს. ეხლა დამრჩა ერთი ქიმიური გადასხმა და დამრჩა ეს ძალიან დიდი ძვირადღირებული წამლები, 11 გადასხმა, რომელიც საკმაოდ დიდ თანხებს მოიცავს. აქ არის რაღაც სადღაც 70,000 ლარზეა საუბარი. ესე იგი, ყოფილა მე რადგანაც მეოთხე სტადია მაქვს, ეხლა ხანს გავიგე, რომ მესამე სტადიამდე ფინანსდება რაიონებიც და მეოთხე სტადიას აფინანსებს მხოლოდ თბილისის მერია, თბილისში ჩაწერილ ადამიანებზე. ხალხი მართლა წამლის გამოა, რომ იღუპება ხალხი, დარწმუნებული ვარ ამაში. ისინი ვერ შეწუდებიან ამას. მე რაც ხალხმა გადამარჩინა და აქამდე მიმიყვანა, ამას ყველა ვერ შეწუდება. მე არ ვიცი, მადლობა უფალს პირველ რიგში და ყველა იმ ადამიანს, თითეულ მათგანს, იმ თითეული რაისთვის, აი ყველაფრისთვის, რაც ჩემთვის გააკეთეს. ხვევები, აი ჩემ შემთხვევაში არის ძალიან დიდი შანსი, რომ მე მაგალითად განვიკურნო და აი ეხლა რომ ვინმეს მოუყვე ან სადმე ვთქვა, შეიძლება ეს ჩემთვის მე აღმოჩნდე რაღაცა ალოგიური ადამიანი, იმიტომ რომ იმდენად ახლოს მიდიხარ და ყველაფერს ხელისგულივით ხედავ, რომ ყველა წამი, ყველა წუთი რა ბედნიერება არა, რა დიდი წყალობა უფლის, ყველა მზერო ამოდის თუნდაც და აი ეს ყველაფერი რაც ჩვენს გარშემო ხდება, უფრო სხვანაირად აღიქვა, უფრო სხვა თვალით ხედავ, უფრო რაღაცა უფრო სხვა სიყვარული უდგები და აი უფრო ყველაფერი ძალიან გამძაფრებული ჩანს და ძალიან ლამაზი და კარგი ჩანს. ემისტორის თეატრის საფიოდი. რაც მიშენდა დიცენაზე.